ძალიან დიდი მადლობა რომ მოგწანდით. რას აბა, რა მადლობა. მოიდანე დოკუმენტები. რა თქმა უნდა, კი. ხარო? ვაშველი ერთი, ვაშველი. თუ ეს არის, ამაზია, აბა. ეს დოკუმენტებია ბატონო ალექსანდრე, მე კი გადავხედე, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ყველაფერს ვერ მივხვდი. აი, აბაში არ არის საქმე. ხანდისხან ჩვენ თვითონ ვერ ვარკვევთ ჩვენ დოკუმენტებს. ძალიან ვთხოვთ, ყველაფრის საქმის კურსში ჩამოყენეთ. რაც არ უნდა მძიმე იყოს, მე მზად ვარ ამისთვის. ოჩა, როგორი ძლიერი ხარ და როგორ მიხარია, რომ ვიცი. ცდილა ვიყო, განსაკუთრებით მაშინ, როცა დოკუმენტებს ეხება საქმე და ჩემი მეუღლის რეპუტაციას. ვინც რა უნდა გითხრას, ერთი რამ დაიხსენე. შენი ქმარი უპატიოსრესი ადამიანია. უპატიოსრესი. მადლობთ ამ სიტყვებისთვის და თქვენი სიტყვები ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. არაფერი გაქვს ამადლობელი, მე რეალობას მონახსენებ ხოლმე. იმ სიბინძურეში, რომელშიც ომარი ტრიალებდა, ასეთი სუფთა კაცი. ნამდვილად მაქსიმალურად ცდილობდა, რომ სიბინძურეში არ გახვეულიყო, თუმცა რა მივიღეთ? არა, ცხოვრებაში ყველაფერი. ალბათ ასე უნდა მომხდარიყო. როდესაც ფიქრობ ხოლმე, მეშინია ბატონ ალექსანდრე არ გავდიშდე, იმიტომ რომ ერთადერთი ამ დოკუმენტების იმედი მაქვს უკვე, დანარჩენი ფაქტობრივად შეგვიხედე ოჯახს, ბავშვებს. ამ დოკუმენტებს მე მიხედავ. ეჭვიც არ მეპარება, სწორედ ამიტომ დაგკავშირდით. ამდობის მეტი რა მეტყვის. მადლობ გიორგი. ირიქით მადლობელი ვარ, რომ ასე მენდე. რას ამბობ, თქვენ ჩემთვის, როგორც საკუთარი მამა, ისე მყავთ. და ჩემი ოჯახისთვის ძალიან საიმედო ადამიანი ბრძანდებით და ერთადერთი იმედი. ეს სიტყვები ჩემთვის ბევრს ნიშნავს. ძალიან ბევრს შენგან და შენი ოჯახისგან. კარგი გადასვლა. მე ხო წავალ და ძალიან მალე დაგიკავშირდები. აბა, ოჩაღათი. კარგი ბრძანდები. კარგი. კენი და ელაპარაკე ალექსანდრეს რაო თანახმა და ელაპარაკე თანახმა კეთილი გაგახარა ვერცხა მოთხარი მე მას რომ შენ სახელი და გვარი ფიგურირებს საქმეში თქო და აჰა მარესი ამონა მაგრამ ეს საწავა არა არა ისეთი კაცია რომ რანს თანხმობა თქვა ეჯვიან მეპარება ბოლომდე გამოყვება ალექსანდრე ჩემ ვერაბა ძველი ნაძაღლარი გახლავთ, მოგეხსენება? ისეთები უკეთებია. რასაც ვერ წარმოვიდგენ, აბა? მეგონი იოლას გამოსურება, რა? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რაც მაგას საშინელებები და მახინაციები აქვს. პოლიციაში მუშაობის დროს გამოსურება. აბა რა სიტყვას. ყველაფერს, ყველაფერს კარგად არის. ნიკოლოს დავა, მე რა ყოველთვის რენაცონი, ეს ჯორჯი გუფმაც ხო ხედავ და დავაოთ, მე საერთოდ ხეცები არის. რა, რაღაცა წყნარად ხარ და რატო? აი, გისაგავს, კარგი. და დაასნარდი, დაასნარდი ნიკოლოს, ყველაფერი კარგად იქნება. კარგი, კარგი, მაგრამ საერთო არ ხერობას გავჩნევ. თავზე გვეგრევა ყველაფერი, რა იქნება კარგად ხარეთ? ნიკოლოს, ჩვენ რო გინერვიულოთ ამ დროს? როცა დავიხეთ ხო და იქნება. ამიტომ შვიდას ხო ხედა უკვე. ალექსანდრესთან მოგვარდა. ეს საბუთები ჯორჯი გუნდ გადავეცეთ, ისინი ფულს ეგრე რა, ეგრე რა. დავარია საქმე მოაგვარო. ერა, შემოგეულე, მაყუც დავეცე. არც მე და არ გაჩერდება ეს კეთილ აძახლებული ეს კალი არ გაჩერდება. დავაჩერებ, ძალიან მალე გავაჩერებ. რა, გავაჩერეთ რა. რა მოკლა?
რითი გაჭერებ? Ну, ту სხვა გზა არ იქნება. Садай, да. Исება კაცაბული თელი ორგანიზმები წარმოედგინა. ხო და წამოიხა დავიღე რა. კი. არა, მე სულ გამაგიჟოს, გაიგეშენა და უბედურება არ ჩამადენოს და რაღაც სასწაული არ ჩამადენოს. თქვენ და ერთად ვიქნებით, ჩემთან ერთად იქნები და ნიგაშინია. ზე გული გადავაყოლოთ. რა თქმა უნდა, აბა სულ ნერვიულობაში ვიყავ. კარგი, მართალია. დავიღოთ მე თან ადგილაშევი არის სულ ძალიან გოგონები. Э-э. Да. Что говорю, это дабозарда. Что говорит цикави? Папа, сам. Все цепс. Я вам говорю, надвигать. Албатон Омарине, гайцарит თუ არა დოკუმენტებს? დიახ, ბატონო, გამიცანი და ალბათ საჩვენებს. და რა სიტყვით? მე ჯერჯერობით ვერაფერს ვერ გეტყვით. სანამ ადვოკატი არ მეტყვის პასუხს. გასაგებია. ამის შემდეგ შემიძლია კონკრეტულ დეტალებზე საუბარი. რა თქმა უნდა, თქვენ დეტალურად უნდა გაიცნოთ სიტუაციას, ვითარებას, დოკუმენტებს თუ რა ხდება, როგორ ხდება, რა იყო. და მე მეც ასე ვფიქრობ. თუმცა სიმართლე გითხრა, ცოტა ძალიან ავირია. პრინციპში არც გამიგვირდება თქვენი მდგომარეობა, იმიტომ რომ აი დოკუმენტების შეხედვარე ჩვენც კი ძალიან ავირიეთ, ავიხლართეთ. სული ქაოსი არის. ერვიულობთ. მე მაქსიმალურად ვითანამშრომლებ თქვენთან და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ გამოძიება სწორკვალზე წავიდეს და დაადგინოს ობიექტური ჭეშმარიტება. გასაგებია, მაგრამ ჩვენ ამდა დავნებიულობთ. გოლის ხებს უფრო ხანები. თქვენი აზრი მაინტერესებს. როგორ ფიქრობთ ეს მკვლელობა და ჩემი მეუღლე გაწირეს? ფიქრობ და თითქმის დაძმნებული ვარ მკვლელობა, მაგრამ მოდით თავი შევიდოთ ნანდრევის დასკვნებისგან და დავიღოთ გამოძიების დასკვნებს. რა თქმა უნდა, როგორც თქვენ იტყვით. ერთს გეტყვით, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით ძალიან მოკლე ხანში დავდოთ გამოძიების შედეგი და ამისთვის მართლაც ყველაფერს ვაკეთებ. ქენი მეტი ხო? იგი მაგრამ დოკუმენტის კარგად მომარდა. ყველაფერი გავარკვიეთ кейსზე. მართალია. ლიტერატურა ის ოჩა. კიდევ კარგი რომ ეს მაინც შეძელით. ძალიან კი მოგეწონათ, მაგრამ მაინც შეძელით. და თქერათ, ვინის მოტყნა წავიდათ? ყველაფერი ისე გინათ, მზამზარეული. Ну, მოყვეთ დროში ვიწვევით რა. ეგ დიდი ხანია ვიცი, რომ დროში ვიწვევით, მაგრამ კარგია, რომ кейსის ადგილმდებარეობა გაარკვიეთ. აი, ხლა კეთილინებეთ. წაბრძანდით და როგორც გინდათ. ისე მოაყვანეთ აკეთის ის. ვეცი ის მაშინია. აბა. არ დაგვასწრუნდა დეტექტივები არა. მაგის უნდა გეშინოდეთ. მაგრამ აი მართაც რომ გქონდეთ, ხო? მაინც უნდა გაისარჯოთ და წამოვიდეთ. ასე შეგვიძლია მათ დაწამება? იცი როგორ კიდია ეს თქვენი პრობლემები და ეს სირთულეები? დაკარგვა ყვაძლი იყო. რატა როგორ არის მას ისეთი სიტუაცია იყო თავები გარდაკარგა ტექნიკას. იო, თქვენ დიდი ხანია თავები ტვინებთან ერთად დაკარგული გამომარა. ვიცი. მაგრამ რამდენჯერ მოგივიდა თქვენ ეს დიანაში? რამდენჯერ? ჩვენ გარდა გარემოებიდან გამომდინარე. გარემოებები ხელი შეჭრილი ფაქტორები. კონექტი სიროვები არ გელევა და რა გქნა ახლა მე? არა, როგორ დაგვეჭდა ეს პოლიცი? ერთი გამაგი. შეიძლება დაგაჭი. უბრალოდ დღეს უბანს უთვალთვალები გესმი. დღეს უბანს უთვალთვალები. და იქ შენობა, სადაც თქვენ შეხვედით. მოდი ძალიან მაგრად იმუშავე სადაც, აი ძალიან პროფესიონალურად. თქვენგან გამოყრეთ. ოხრა, როგორ ვაშიванს ნამდვილად დავატვირო, როგორ მოთხოვრა?
აიდროსია. კვიდიცით ახლა. დავაი. დროზე მომჭვიდკის. დავაი. როგორც დაგურეკე მოვაქეთ. გასვაკეთ ერთ. მე უნდა გითხოთ რას ვაკეთეთ. დაბა რა არის და გეგმა ახალი და გააკეთეთ თქვენ მითხარით რა. თამარ, ჩვენ მზად ვართ გადავიდეთ აყვანაზე. ველოდები თქვენს განკარგულებას. კოტე რას თქვენზეა დამოკიდებული, როგორც გადაწყვეტთ? ისე მოიცეთ. მე რა გადაწყვეტილი მაქვს უკვე დავგეგმეთ ყველაფერი. უბრალოდ ხალხი რამდენი ყავს მითხარი? 40 კაცობთ. ხო და არ მითხრათ, ეგა რომ ჩვენ 40 ყავთ და იმას 60 ეყოლება. ირაკლი რატო ხარ ჩუმად? გალბატონო თამარა, მე იმას ვდარდობ, რომ мама თქვენი საყვანაც მოიწევს. კოტე ნერვებს იმშლიცი. მოაცილე შენი რაცია ქედან და. რაც რა შეიძლება мама ჩემს მაგას გავა. ეს დღეს მე მგონი აქტუალური თემა არ არის. მე მგონი სხვები უნდა დავაყვანოთ დღეს არა. და რა შეიძლება мама ჩემს იბატონო? მე თვითონ თქვი რომ ეგ არ არის პრობლემა. რაც საქმეს დაჭირდება, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ისე როგორც საჭიროა. თქვენ იქნებით ბატონი ალექსანდრეს აყვანის დროს. და საჭიროა. არა, რა საჭიროა ჩემი იყოფნა, მითხარი და ვიქნები მაშინ. არა, იქნებ ჯობდეს პირიქით რომ იყოს. ეგრე გაუთვალისწინებელი რამ ხდება? ამაზე უნდა ბევრი ვიფიქრო, იმიტომ რომ ჩემთვის არ არის ეს სიული თემა და საერთოდ მესმის ვარ, საქმე мама თქვენს ეხება. ის რა უყავს დოკუმენტები გუშინ რომ მომიტანე? ყველა ადგილზე. ყველა ადგილზე, ესე იგი, ანუ შენ გაქვს თუ გადაეცი? ირმას ჩავაბარე, მას აქვს ყველაფერი. ო, ირმა кай გოგოა, кай. საოცარ. ნათელას მაინც ჯობია. ნათელა თქვენამდე იყო ამბოსი, ასე რომ არ მიკურს. ესე რომ მოიხსენიერ ბატონი ნათელას. ხო, კაია, კაი ხასიათზე ვარ ბიჭებო. მაგრამ მოდით რა მოვემზადოთ, ახლა შინაგანი მობილიზება, ყოველგვარი გამოქრიავების და ნათელასთან ნათელას და ვიღაცების გახსენების გარეშე სერიოზული საქმე გვაქვს გასაკეთებელი დღეს, კარგი? კოტე, გაიგე, კოტე. გასაგებია. მე მგონი დღეს აღარ აპირებ ოჯახის წევრების დაკითხვას, არა? თუ საჭიროა ის მიგი. ხო, გესმის, აი კარგი, აწყობილი გაქვს ხოვრება რა. ოჯახის წევრების დაკითხვა. კარგი, კარგად, კარგად ბიჭებო, თავისუფლები ხარ. კონტე, კონტე, კონტე. რა ფრუქტი მყავს. კარგად, კარგად. იმედია დაგხვდა მერაბი თავის ბუნაკში. არა. სამწუხაროდ არავინ არ დაგხვდა ბუნაკში. ტელეფონზეც არ პასუხობს. უკვე მეც მეშინია. რამე ხო არ მოუვიდა მაგსაცოდავს? ეს ალბათ ჯობია نيكოლოსთან და მის ახლო გარემოცვასთან გავარკვიოთ. ასე ადვილად რომ ღეროდეს نيكოლოზი და სხვებიც. ასე ადვილად ამღერდნენ, რაღა გვიჭირდა. მაშინ ჩვენ ამღეროთ. ეს ჩვენ არ გაგვიჭირდება. ჯერჯერობით მაგათი ამღერება მე არ მაწყობს. მაშინ რა გავაკეთოთ? გამოჩდება საწავა. აღა მართლა ხო არ მოკლავდნენ არა? მიკვირს, რატომ დუმსასე? ეშინია. ფრთხალინა ბიჭვარია, მთელი ცხოვრება ეშინოდა. მთელი ცხოვრება. ისე ჩემთან არ ეტყობოდა მშიშარა რო იყო. თამაში შენაი ლამაზ გოგოებთან იცოცხლე შეუძლია. მაბავდა? მაგის თქმა გინდა? მე აბა რასაკეთებდა ჩემონინა? ეგ ისეთი ნაბიჭვარია, ყველას და ყველაფერს გამოიყენებს. მარნა რა გითხრაბა? ისეთი გვარებია. ისეთი გვარებია, ისეთი გვარებია, რომ აი ვერც წარმოიდგენდი რა.
ენა, ენა არ მიბრუნდება პირდაპირ. ისე დღეში ვარ, ჩემიც გაიგეთ. Მე მზად ვარ ნიკოლოზ ყოლაფისთვის. მითხარით ხო? მზად ხარ? ყოლაფისთვის? სხვა რა ხსნა, სწორი კი. მეშინე გული არ გაგისხდეს, მე თვითონაც გავაფრინდელ ამის. არა, ფრინდელობა ვინ იქნება? შენ მითხარ. ეს ყველაზე ხშირად ვინ ფიქრობს შენ სიკეთეს თურმე ის გითხრის სამარეს. ვითომ და სიკეთეს ფიქრობს? თვალს გისწორებს? როგორ გითხ, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. აი, ნაცნობი სიტუაციაა ჩემთვის. ახალს არაფერს მეუბნები. ყველაზე ხშირად ვინც ამ საქმეში ფიგურირებს ალექსანდრე ყიფშიძე გახლავთ. ალექსანდრე. ო, დიახ, დიახ. ალექსანდრე. ვიჩერო, ეგ დგა სამ ყოლაფის უკა. ო, არ ვიცი რამდენად დგას სათავეში, მაგრამ მე ის გვარი გითხარი, ეს ადამიანი, ვინც ამ საქმეში ძალიან საჭო და არასასიამოვნოდ ფიგურირებს. რამდენი მეტყვის უკანიტო შენთან. ვილაპარაკეთ ბევრიან თემაზე. ვილაპარაკებდით, რატო ამ არ ვილაპარაკებდით, ისინი ხომ უახლოს მეგობრები ბრძანდებოდნენ. იყვნენ მეგობრები. როგორც ჩანს არ იყვნენ, თორემ მსგავს რამეს არ გაუკეთებდა. ნამდვილად, ნამდვილად ეგ გასარკვევია, ნამდვილი მეგობრები ხავდა ჩემ სომარს, ვინ არა ნამდვილი, გასარკვევია, ასე ვთქვათ. ყველანი მოდიან ჩემ სახლის კარს უღებ, გულღია ვილაპარაკები ყველას. ასეთი ხარ ზვირფასო შენ, ომარიც ასეთი ბრძანდებოდა, როგორც მეკვირს. დაბა სვანერად ვერ წარმოვიდგენი ხარ. ომარზე ხომ საერთოდ ზედმეტია ლაპარაკი. ის ისეთი თბილი და მოსიყვარულე იყო მათ მიმართ. მთავარი ახლა შენ იყო ფრთხილად დაკვირვებით და ყოველას ყველაფერზე არ ესაუბრო, ხო? მისი გარდაცვალების მერე ისედაც საერთოდ არ ლაპარაკი. ჩვენი ხალი ხარ და გაფასებ შემოგვიგულე. რომ მე შევოს მეგობარო, ესეთი რჩევა მოგეცი ამიტომაც. ვიცი, ვიცი. კეთილი ჩემო მარინა, დანარჩენს რასაც გავარკვევ, ეგრევე დაგიკავშირდები. ჩაგაგდებ საქმის კურსში. დიდი მადლობა ნიკოლას. ვენაციონე, ჩემო ზურფას. გავაკეთე. დაბერეკე თუ რამე. ეს ხასერო. დინა კაზაკოვა ბრძანდებით? კი ბატონო, გისმენთ. უნდა გამოვხვათ. რაშია საქმე, თქვენ მიხართ? მაგას განყოფილებაში რომ წამობძანდებით, იგავ. კარგით. გასაგებია, წავით. გავარკვიოთ რაშია საქმე. შვენი რიკაბებია პატარებისთვის, ხო? იცი, აი ძალიან მიყვარს აქ შემოსვლა. აი დამღლელი სამუშაოს მერე რაღაცა განთვირთვა ჩემთვის. საერთოდ მიყვარს შოპინგი, ძალიან მიყვარს. კი, კი. აა შეხედე მშვენიერი, აბა გოგოებისთვის მაინც რა საყვარლებია, კაცო. რა საყვარლებია, ნახე რა. აი ფერი ის გამა. რაღაცნაირი განტვირთვა, იცი? უი, მე ესენი რა კარგებია. აი ესენი ნამდვილად კარგებია. რა ღირსნეთა? იცი რა გამახსენდა? ჩვენი ბავშვები პატარები რომ იყვნენ და ესე რომ აი როგორ წის ნაკა, ჩვენი შვილიშვილი სამამი როგორ წის. აი არ გამახს. აი მე როგორ გადავიტანე ჩემო მარინა ეს ყველაფერი. არ ვიცი როგორ გადავიტანე. ხლობლის სიკვდილი ძალიან ძნელია. ქმარიც, დედაც, მამაც, მაგრამ შვილი, შვილი მაინც ხო არ. ღმერთმა არავის გამოაცდევინოს. ჩემი პატარა ნოცი. კარგი, კარგი მაკა, დაწყვეტი ახლა ნუღაფიქრო მაგაზე და მაპატია რომ შეგახსენებო ეს დიდი ტკივილი. იცი, იცი. ეხ, ჩემო მარინა.
მე უკვე ყველაფერს წერტილი დაუსვი ჩემ ცხოვრებასაც კი და აი ასე ვაბანგზე მივდი რა სხვა გამოსავალი არ მაქვს მაგრამ ერომეუბნები იფიქრო შენს მასმას ფაშილები და უნდა იფიქრო მათზე ხო და ფიქრო მარა გაგვატონო ნინა რა ურთიერთობა გაკავშირებდა თომა რომიაძესთან 4 წლის უკან მისი პირადი მდივანი ვიყავი და კომპანიიდან რატომ წამოხვედით უსაფუძლო ბრალდების გამო რა ბრალდება იყო ეს ფინანსურ დარღვევებში დამადანაშაულეს რის ფონზე მაშინდელ ჩემი მეგობარი იმ პერიოდში იყო იმ კომპანიის გენერალური მენეჯერი და დამდეს ბრალი თითქოს მას ვეხმარებოდი შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები დაიწყეს გამოძიება მარა ვერაფერი დამიმტკიცეს თქვენ რატომ წამოხვედით ამის შემდეგ მე იმ კომპანიაში მუშაობა აღარ შემეძლო ქურდად გამომაცხადეს რეპუტაცია შემილახეს ამის შემდეგ იმ კომპანიაში როგორ უნდა მემუშავა გასაგებია თქვენი პოზიცია სანდრო ისევ დუმს ვიცოდი ეგნა ბოზარი რომ ასე აგრძელებდა დუმიც სპეციალურად აგრძელებს ამ დუმიც რა გავაკეთეთ ეგ ისეთი არაპროგნოზირებადინა ბიჭვარია სანამ კონტაქტი არ გამოვა ვერაფერსაც ვერ ვიტყვი არ ვიცი მაგაში გეთანხმებით არაპროგნოზირებადი არის გამოსავალს რაში ხედავთ სანდროს სიკვდილში ეგზამპლს უნდოდა ეგ ესე მარტივი არ არის ეგ იქიდან ერთად რომ მუშაობთ მაშინაც იყურებს უბრალოდ ნაგისი დოსიე მისი ცხოვრების ყველა დეტალი მაგიდაზე მიდევს ანუ როგორც ჩანს სანდრო მარტო თქვენთან არ მუშაობს როგორც ჩანს თორე ამდენს ვერ გაბედა საკუთარი ხელით მოკლა საკუთარი ხელით თუ რაიმე ისე არ გამოვიდა და გალბატონო ნინა, რამდენი ხანი მოღვაწეობდით კომპანიაში? დაახლოებით 2 წელი. როგორ მოხვდით ომიაძის კომპანიაში, ესეთ მშვენიერი ქალბატონი? نيكოლოს ქაჯაიას რეკომენდაციით. აჰა. გალბატონო ნინა, რა ურთიერთობა ჰქონდათ نيكოლოს ქაჯაიასთან? მან და მისმა მეუღლემ რუსეთიდან ჩამომიყვანეს. რას ნიშნავს ჩამომიყვანეს? მამაჩემი იყო نيكოლოსის მეგობარი და რამდენად მჭიდრო პარტნიორობა ჰქონდათ ბიზნესში? იმდენად მჭიდრო, რომ როცა ომარ ომიაძემ თავისი ბანკი დააარსა, 5 მილიონი ასესხა მამაჩემმა. რომელი ბანკიც რამოდენიმე წელიწადში გაკოტრდა და ვინც იყო ამ ბანკის სათავეში, ყველა დაიხოცა. გონი გაუბარ ვითარებაში. კი. სამწუხარო რეალობა მოხდა. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ ამ ბანკთან დაკავშირებით? მე მაგ ბანკთან არ მქონია არანაირი შეხება. მაგ პერიოდში მე რუსეთში ვიყავი. გასაგებია ყველაფერი. დიდი მადლობა. გალბატონო მარინა. დია. ნინა კაზაკოვა გამოვიძახეთ აკითხვაზე. მე როგორც თვითონ ამბობს, ეს ყველაფერი იყო შეთქმულება და მოუწყეს მას. ვინა იყო? შიგნით კომპანიაში მომუშავე პერსონალი. ამ სტაფებს არც მე და არც ომარ საჭიროდა. და სიმართლეს ხოთ არც ეპანჯერო. მაგი ფიქრიათ რომ ეს ყველაფერი მართლა მოწყობილი იყოს? გამურიცხული არაფერი. მაგრამ თქვენ რომ გინახავთ ის საბუთები და მისი საყვარელი კომპანიის გენერალური მენეჯერი, ამას არ ითხოვთ დამდგმად. შეგიძლიათ ეგ დოკუმენტები მაჩვენოთ? არ არის პრობლემა.
როცა მეტყვით მაშინ მოგიდათ. ეს გენერალური მენეჯერი ახლა სად არის? საწყალი მდივანი მიატოვა და გაიქცა. ეგ უნდა თან წაიყვანდა თავის მილიონებით. ანუ თქვენ გიდათ თქვათ რომ ამ ხელა თანხით გაიქცა? გაიქცა, კი, გაიქცა. და თქვენ რომ მეუღლე ვერ იყო? სამწუხაროდ ვერ იყო. თქვენ გჯერათ რომ ვერ იყო? ბატონოც არ უნდა მჯეროდეს, ბატონო დედებიო. ქალბატონო მარი, თქვენ როგორ წარმოგიდგენთ? კაცმა ამ ხელა ფული აიღო, წავიდა და თქვენმა მეუღლემ ეს შეარჩია. შენმა მეუღლემ შეცდომა იქ დაუშვა, რომ ამ ორ გარეწარს ენდო. ხომ რა შეეხება იმ კაცს? ცოტა მოგვიანებით გავიგეთ, რომ ის საკმაოდ ბოროტ მოქმედი ყოფილა. სამწუხაროდ. ანუ მსგავსი მაქინაციები არაერთხელ უკეთებია? კი, საკმაოდ ბევრჯერ. სხვადასხვა კომპანიებში, სხვადასხვა სახელებით და გვარებით. ამჯერად თქვენს კომპანიაში რა სახელით და გვარით მუშაობდა? მახას თავაძე. და სინამდვილეში რა გვარითა და სახელით მოღვაწეობდა? წარმოდგენა არ აქვს. სხვადასხვა კომპანიებში სხვადასხვა სახელით და გვარით ფიგურირებდა. როგორც საბოლოოდ ჩემმა მეუღლემ დაადგინა, თურმე 20 სხვადასხვა პასპორტი ჰქონია. ბატონო მარინა, თქვენ გიდათ თქვათ, რომ 20 გაყალბებული პასპორტით. დიახ, სამწუხაროდ. ესეთი ტონი, აქ ესეთი საუბარი და ძალიან ხო ცოტა დედას სამმართებაში ცოტა შეგრძნება გამოიჩინე. დედა, რა ზრდილობაზე მეუყარები? როცა გავიდე ეს ყველაფერი, იცი როგორ აღვლოდი? ანუ ხომ უნდა მომხდარიყავი, რომ ესე იყო საჭირო ალბათ, ხო? თქვენი შვილების გამო აკითხარით არაფერი, ანუ თქვენს გამო. დედა, ჩვენ გვაქვს უფლება ყველაფერი ვიცოდეთ სიმართლე, რაც მამაჩემ შეხედა. სიმართლეს გაიგებთ მაშინ, როდესაც ოფიციალურად ყველაფერი დადასტურდება. აზრი აქვს ახლა. ბარამდებზე ლაპარაკობს. ჩემთვის და ჩემი დედისთვის აქვს დედა მნიშვნელობა. ის ხომ მამაჩემი იყო და მამაჩემზეა საუბარი. თუ მამა თქვენი იყო და მამა თქვენზეა საუბარი, და გავიწყდებათ, რომ ის ჩემი მეუღლეც იყო და მასია საუბარი. დედა, მე თვითონ მაუც. რა ძალიან არის. შეიძლება ჩვენგან დამოკიდებულ მაგაც რაც. და მე თუ რამეს ვაკეთებ, ნინი, ინგლისში ამას თქვენთვის ვაკეთებ. ნუ თუ ვერ ხვდებით, რომ მე დედა ვარ და თქვენ გიცავთ ამით ჩემ შვილებს. მისგან ვიცოდეთ სიმართლესგან. ანდრე თუ მე გამჟღავნდება და ამას ყველა გავიკეთებ. გამჟღავნდება ხოლმე მაშინ, თუ ეს ვარაუდი ხოლმე სიმართლე დადასტურდება. და რომ დადასტურდეს მერე? აი მერე დავსხდებით და ყველაფერზე დაწვრილებით ვისაუბრებთ. ეხლა კი ამაზე საუბარს არანაირი აზრი არ აქვს.